აბა, შეიძლება? მოდი, მარო, მოდი. მე გასკდა გოგო გული, გასკდა რა. არაფერი არ გაგიგია ახალი ჩვენი კაცებისა. მაგიტო არ მოვედი, იგო, რომ მე გავიგო აქეთ შენგან რამე. აბა, ხო მშვიდობაა. რა ვიცი, აბა, მე საიდან უნდა გავიგო მშვიდობაა თუ არა? ტელეფონები იმათ არ წაუღიათ, სახლში დაუტოვებიათ და ყავასა დალებ. რა ვიცი, რა თუ წესი როა თორე ნეტა რამე ყავება, რა ვიხეთქავთ ამდენი ყავის მით გულებს ნეტა ვიცოდ. უიმე ქალო, აბა კაცები ვითა, ჩვენცა ღვინით ხო არ დავკარგავთ ფორმებს, ჰა? ხო, რა ვიცი. კარგი გოგო, რა გეწყინება ხოლმე შენც კიდე? მშვენიერ ფორმაში ხარ. ზოგი ეგეთ ფორმაშია, ზოგი კიდე ეგეთში ეხლა. აი ხედე აქეთ. ეთერა რაო, რას ამბობს? რას ამბობს? რო ამბობდეს რა არ გეტყოდი, არაფერსაც არ ამბობს. მაგან კიდე ცალკე შემიჭამა ნერვები და გული. მე ძალიან ვნერვიულობ, მარო, რამე შარში არ გეეხვნენ ისევ და ისევ არ დამიჭრან ეს მოგელა რა. არაო, არაო. არ ინერვიულოსო, მიხო თქო, არაფერი სანერვიულო არ არის, კარგად ავართო. მიხო, ნახე გოგო, ელაპარაკე, სად იყო, რაო, რა გითხრა? მაიტარა ნომერი თუ იცი დამარეკინე, ერთი მოგელა შამახედო. მიდი, ჰა? არა, გოგო, სადაც არიან, იქიდან იყო გამოპარული და როგორც მაშია ჩუქი მელანოს იგრე დამადგა თავს. თქვენ ეშმაკებო თქვენა რა. რაო, მოგელა როგორ არისო? რა ვიცი, კაცო, ვერც კი მოვასარით ნორმალურად დალაპარაკება. შენ ეხლა იგრე იცინი, რაც მოსასწრები იყო, მოასწარით, არა? აი მე ნეტა მოგელა თუ მოახერხებს და გამოიპარება დღესა, ჰა? კარგი იყო, არა გამეცადა თავიდან. ჩემო გოლა რად წახვედი სახლიდან. ჩემი გული შენ დაკოდე დახიე. მე ნუ გახკივიხარ, ხო ხედავ რომ ტელეფონზე ვრეკავ. ტელეფონზე თორე ხა მანდაც კოლა და გოგიტა არ დაგხვდნენ რა. გამარჯობათ. განცხადების თაობაზე გირეკავთ. ვაკანსია გაქვთ მენეჯერის პოზიციაზე, არა? რა დროს ვაკანსიაა რა? გაუთიშე რა, ანდრე გევაკანსიება. მე ვაკანსიაც რას ნიშნავს არ ვიცი რა. კი, კაცო, იტალიაში მაქვს განათლება მიღებული და იქაცავ ვმუშაობდი. იტალიურიც ვიცი და ინგლისურიც. გაუთიშე მეთქი. CV? კი, იქნება რა უნდა გითხრა ქალო რა, უიმე? CV-ს გამოგიგზავნით, კი. დამლაგებლის ვაკანსიაც გაქვთ, ხო? ძალიან კარგი, დიდი მადლობა, დიდი ჯერა მადლობა. გიშოვნო სამსახური და მადლობები მერე უხადე რა. კარგით, გამოგიგზავნით და თქვენ პასუხს დაველოდებით. ჭამე ქალო, გადნა ნაყინი შენ რა ქალო, ნორმალური ხარ? უკვე იგრე იზავ რომ მე წავალ და ჩემთვის მოვძებნი სამსახურს, ვა? აი ღა მაკლია სრული ბედნიერებისთვინა, კოლა ხომ მიმატოვა და ეხლა შენც დამტოვე სამსახურის გარეშე. აბა ქალო, რას გახკივიხარ და ტელეფონზე ლაპარაკს არ მაცდი კიდევ, ვა? ძალიან ცუდა ურა საქმნი ნანულ სახლში რა. მთელი აი ეს ბადრიჯნები სულ გიჭკნება, კაცო. იმე ქალო, აღარც ბადრიჯანი მინდა და აღარც პარნიკები რა. კოლას გარეშე ქალო დაკარგა ცხოვრებამ აზრი რა. კარგი იყო, არა გამეცადა თავიდან. ნეტა ჩემი მინდვრის შაშვი სად არის? მოიცე ქალო, ვერ ეძახი. ისე გავს, ხო იცი? იქნება რაღაცა ვიპოვოთ სხვა, აბა მაიცა. გოგო, რაქენ იცი, ერთი ეთერასა დაურეკე. დიდი ოხერია ეგა და ეცოდინება სად არიან, ან როგორ არიან, ცოცხლები არიან. რა ვიცი, გამაფრთხილა რომ ეს დღეები არ დამირეკო, მაგრამ კაი, ჰა, აბა ვცდი, მაიცა. გათიშული აქ. იმე, ნეტ ერთი რა თუნდა ეგ ტელეფონი რა. ქვა ჩაიდოს და ისატაროს, მაინც არ არეკავს. აი და ესა ვჭამოთ გული მაინც გავიგრილოთ. იმე, ვგიჟდები აი იმაზე. გოგი, ზოგჯერ ისე მიხარია ხოლმე, რომ პასუხს რო არ ამცემ. აი ეხლა იგეთ საქმეში ვარ გახლართული ამ შენი უტვინო სიძის გამო რომა. აი ეხლა შენი გამოჩენის თავი არა მაქვს და ჯიჯღინის თავი. აი რო გამოჩნდები და დამიწყებ ჭკუის სწავლებასა. ეს ეგრე არ უნდა გექნაო, ის იგრეო. გაიგე შენ არ გამამეცხადო აქა. ო. რა დღეში ხარ ქალო შენ, ჰა? უიმე! ესე იგი გასჭრათ ჩემმა მეთოდმა. არა, რომ ეთქვა. მოდი მეთქი, ხო არ მოხვიდოდი? გაიტურნებოდი მელასავითა და მაიმკვდარუნებდი თავსა. მამხედი აქედან ეთერ. რა ხდება? რა შარში არიან ბიჭები გახვალ? შენი ატეხელი იქნება ეგ ამბავი, ხო ვიცი? არა კაცო, შარში გაყვეს თავები ამ ბიჭებმა. კიდე კარგი, გავიგე და გავყევი, გამოვყევი. ო და ვენერას გადაჰყრიან. აბა ვენერა. სპენსერაშვილი. შენ რო გეპრანჭებოდა ხოლმე და მე რომ მოგაშორე, აღარ გახსოვს? ო, კაი ქალი იყო ეგ. ჭირი შენ აჰა? როგორ გაინაზა კიდეცა? რა გინდა ქალო? შენ გამახსენე თორე მეც ვარ მახსოვდა. რაო მაგ ვენერაბა? რა ჯანდაბა მინდაო, რაო? რაო და გამაახალგაზრდავებელი ელექსირის მიტანას თხოვა ბიჭებსა. ნაკოლიც მისცა. ბევრ ფულსაც შეპირდა, მაგრამ მე ხო ვიცი მაგის ხასიათი, რომ არაფერსაც არ მისცემდა და შეიძლება კიდეცა გეესაღებინა ეგ ბიჭები. ის ელექსირი მე მაქვს. ეს ბიჭები კიდევ გადამალულები მყვანან. და ეს შენი ვენერა კიდევ დარბისა მშიერი ტურასავითა ეძებს ელექსირსაცა და იმ ბიჭებსაცა. გოგო, რა ჯანდაბად გინდა შენ ეგ ელექსირი? ჩვენ აღარ აპირებ ჩემთან წამოსვლას. რას ამბობ? აი გავხდები 80 წლისა. მანამდე არ არის ეფექტური. მერე 20 წლის გოგოსავითა დავიწყებ ახალ ცხოვრებას და მერე ვნახოთ, გზა გვიჩვენებს მერე. შენ კიდე იყავი მანდა მარტოკა. რათა მარტო? ვენერა ხო ჩამომაკითხავს, შენ თუ არ მოდიხარ მანდა. შე გაოხრებულო შენა. მაგის ფეხი არ დავინახო მანდა, თორე ვერ გადამირჩები. ვერ გადაგირჩები. მომხედე ძმაო აქეთ. გავიგეთ რომ დედაშენი ჯიგარია, მაგარი ქალია, ზრუნავს ჩვენზე. მაგიტომაც გამოგაგზავნა რომ გვითვალთვალო, რამე არ დავაშავოთ, არ გავიპაროთ. ხო და მეორე მხარეც ხო აქვს ეხლა ამას, მომისმინე შენ. მე არ მევასება ძმაო, როცა მithვალთვალებენ. გასაგებია? ეგრე. ო, ეგრეა ძმაო, მოსულ იყავი კაცურად და გეთქვა, გითვალთვალებთ რა მე არ მიქაროთო. დაცა ბიჭო ადამიანს ლაპარაკი რა. წარაბარა კი არ უნდა შეგვახსენო რომ აბუეტი ხარ. ხო, ეგრეა რა, მოკლედ, მომისმინე. დედაშენს არ უნდა უთხრა არაფერი. უნდა უთხრა აქ რაც ხდება. კარგათა ვართ, მშვიდად, ბედნიერად. მოკლედ. არ უნდა ჩაგვიშვა, გაიგე? ჩვენი მხარე უნდა დაიჭირო. ხო, ხო, ეგრეა. მე სულ ფეხებზე მკიდია ძმაო თუ ეგრეა რა. არც ის ვიცი ეთერა რასაც ჩალიჩობს და არც თქვენ მეუბნებით რა მიქარამთ და. ჩვენ არაფერს არ მივქარავთ. ხო. მივქარავ. რას მივქარავ, კაცო? მეგე ეხლა მაგალითად გუშინა მამინდა ძალიან და ჩავედი სახლში, ვინ გაიგო, ვერავინაც ვერ გაიგო. მაგრამ რომ გაიგო, ეთერა არ უნდა უთხრაო, მაგაი გეუნება ეგ კაცი. მოიცა კაცო, რას ამბობ? სახლში იყავი წასული? ხო რა იყო? წავედი რა, კაცშურმა ვერ გაიგო. მე. შენ რა იცი რომ ვერ გაიგო? იქნებ გაიგო. და ეს ვენერა სპეისი იქნებ იმინა ეხლა გვაზისხვოზზე, ჰა? ხო.ხვოზი არა ეხლა იმაზე მაზის კიდე.ხვოზი არა იმაზე. შენ გაჩერდი ბიჭო, რაც ამბაცა ვერ გავიგე კაცო, რასაც გეუნებიან ის შაუშუ მაქვს თავში. ხო? მე რო ეხლა ვერ გავიგე, ალაზანში გადავხდი, არ უნდა გადმამყვე. არა. რასო ბიჭო, არ უნდა გადაბარჩინო? მე თვითონ არ ვიცი სულად არანაირად. აჰა, უყურე ერთი ამას. ვერა ხარ თქვენა რა. ვენერა, მამინდომ ეხლა ბიჭმა აქა, ხო? დამანებე თავი ნუ შეშებე ქალო, რაღა ჯერს ვენერა? ვიმე რა გაოხრებული და წუწკიც იყავი, აქა მანდაც იგივე იქნები, ხო? გამამტყუებ შენა რაღაცასა. ვერაფერსაც ვერ მიზამ.. სკლიპურთსაც ვერ დამარტყამ. შენ ხო სული ხარ და არ შეგიძლიენ. თუ ძალიან გაბრაზდი, სკლიპურტაზე აღარ ტყავ და ალიყურსაც. კარგი აბა, მიდი აბა, აი ამ ბოძსაც სკლიპურტი დაარტყი, თუ გადააგდებ. მიდი აბა. აბა, შეგიძლია? არ შეგიძლია? აჰა. აბა. აბა, შეგიძლია? ერთი ამის დედა. ვაიმე! ღოჩაღ გოგი, რა მაგარი მყე ხარ? აი ეხლა წადი და ვენერასა იგივე ჩაუტარე უფრო მძიმეთი. მოდი მე თავი დამანებე რა. რაც რა, რამოდენად ჩავიწყდი გუშინ. ოი. აქ რა ვარ ცუდათა კაცო, სოფელში რო ვსვამ ეგრე არა ვარ. ო, სოფელში მომინდომა ეხლა. შენ იქ ნატურალურს ვარ, შენს დაყენებულს ძმაო და მაგითო. ო, მართალია. მერე რას აიტეხი ვისკებიო და ისა ვერ გავიგე რა. გეთქვა ღვინო მაქვს 2.22-იანი წამოღებული მანქანაში მიდე ამოვიტანდი. რას ამბობ ბიჭო, ჩავიდე და მოვიდა. აი, დაყენდი ეხლა ღვინო არ გამაგონო. ჩვენ 100 გრამს გადავკრავთ პახბელიაძე რომ გამოვიდე ძმაო. აქ ყურადღებით უნდა ვიყოთ შენ, აი იცი რა ხდება თო, არ უნდა შევნელდე ძმაო. რას ამბობ კაცო? მე დალეულზე უფრო ხარტი ვარ, ო. რა რა სროლას ვერ მე. ერთ ედო სად არის? ისევ ეთერას ხო არ შაეკა რა. მთელი დღე არ დამინახა. რა ვიცი. არა, ეთერას არა კაცო. არა ძმაო, გუშინ ისეთი დავამუშავე, ეგ ვერ გაბედავს. შენ არ იცი როგორ შემძრეულია ო, შენ არ იცი რა შანძრეულია. რა? რა იყო ბიჭო? რა ხდება? რა ხდება? ო ბიჭო, მაგ ხალათებს რო დასცინიან ქალაქელი ქალები ჩვენებსა, აგე თუ არ დადიან ქალაქში ხალათებითა. ბიჭო, ხალათები ანაცვიათ სახლში ან სასტუმროში. ისიც როცა, ესე იგი აუზია სასტუმროში, გაიგე? აუ. აუზია მართლა ბიჭო აქ აჰა. რათ არ ვიცოდით ჩვენა? ო, ეს შენ არ იცოდი თორე მე აქ ყველაფერი ვიცი ძმაო. ბიჭო, ავიდეთ რა აუზზე რა, ავიდეთ რა თბილისი. აუცილებლად უნდა ავიდეთ. ადი აიყარებდით რა ამოდენა კვერცხი არა მოვიდა. მაცალე ბიჭო. არ მინდა ადე კაცო რო გეუბნები რა წამო, ხო, წამო. წამო, მოდი. რა უნდა კაცო. აუზიო ავით სადაც იყვები არიან. ჰა? გადი მიდი გადი გადი გადი. ოი, შენი დედაკი. რა იყო, აბა რას გადმომაქანე, რა გინდა? მე, რას გადმოგაქანე და იგი ამუბედურს რომ ბოთლი მოიყო და თავში იძახის რომ ტვინი შერყევა მაქვო და ეთომაო წამიყვანოსო თბილისშიო გამოკვლევაზეო და აბა რა ვიცი. შენ ქალო ხო არ გაგიჟდი, რა მე უნდა წაგიყვანო გამოკვლევაზე, მე რა შუაში ვარ? გოგო, შენ რა გიჟი ხო არა ხარ, თავი მისკდება მეთქი, გიჟია ქალ და რაღაც არ გეტყობა რომ თავი გისკდება, ხო იცი? გოგო, მტკივა მეთქი, მტკივა თავი. ვაიმე დაიცა ნანუ რა. შენ რა მაგინდოდა? საქმე მაქვს შენთან, წამო. წამო ჰა. მოდი. რა გინდა აბა? მამისმინე ეხა ერთი. შენ ხო ეგეთებში კარგად ერკვევი. სასწრაფოდ მინდა რაც შეიძლება იაფად ერთი ბილეთი გერმანიაში. თან ერთი გზა. მე აქ დამბრუნებელი აღარა ვარ. შენ ხო არ გაგიჟდი? რა იყო რა, ეხლა ვერ ელევი ბიძა შენ? თავში ქვა გიხლია, მაგრამ ამ ზაფხულში იაფად სად გიშოვო ბილეთი? ხ კაცო, არა უშავ რა, სულ ფეხებზე მკიდია. ვიხდი რაც აღირს. მთავარია სწრაფად იყოი. დაიცა ეხა სერიოზულად, შენა დარწმუნებული ხარ? ანუ იგრე გაგაბრაზა ბებომ, დედამ, მამამ, რომ უნდა წახვიდე იქა გერმანიაში და შენი ყოფილი ცოლის კაპრიზები იტანო? ვაი, მაგის დედაკი ან მაგისი მე რა. მაგაშია საქმე. აბა, გიპოვაო ბილეთი? არა, აღარ მივდივარ. ხ კაცო. ვაიმე, როგორი გიჟებთანა მაქვს საქმე რა. კარგი, მორჩიამ მოთქამა გოდებასა, ვიცით რო გტკივა, ხო? ნუ წაიღე ტვინი. ო, ქალო, მართლა მტკივა, არ გჯერა? მტკივა მეთქი, ქალო, გეუბნები. გამაგებინე ერთი, აი მე რა მესროლე, ჰა? რამდენჯერ უნდა გითხრა, მე არ მისვლია, გოგიამ გესროლა. აი, ვთქვათ და დაგიჯერე. ის ცხონებული რას მერჩოდა, კაცო? წადი და გოგიასა კითხე. კარგი, ქალო, ნუ გააგიჟე ეს უბედური, ისედაც ტვინი დაეძრა. ეგ რა უნდა? ქალო, ის მაინც მითხარი, ეს კაცები სად წავიდნენ, ან როგორ არიან, ან რა ვიცი, რა ისმის, კაცო, დამაწყდა ნერვები მეც ნუ გეშინიან ყველაფერი კარგად არის, ხო? შენ სოფელში ვარ. შავი მანქანით. წყაროსთან გამოდი. როგორ მომაგენი? შენ დაგავიწყდა ვისთან გაქვს საქმე? მაგის გაგებას რა უნდათ? კარგი, რა გინდა? გამოდი და დავილაპარაკოთ. ნუ გეშინია, შენ გასაღებას არ ვაპირებ. ვის ეშინია, ვისა? მანდ იყავი, ეხლავე მოვალ. ვინ იყო დედა? აკი გითხარი, ზაირა იყო მეთქი. მე როდის მითხარი, ქალო? და მერე ზაირას ეუბნებოდი რომ დამელოდეო და იმას ემუქრებოდი დავიჯერო. რა იყო რა? გადმოდიო, ნარჩი უნდა მოგიგო, მაგაზე გაბრაზებული ვიყავი. ხო? მე მგონი გვატყუებს ქალო ეს რაღაცასა. ეხლა შენ მომოწმე კიდევა. ხო, მე წავედი და მალე მოვალ. დედა, რაღაცას არ გვეუბნები შენი ცოტე. ქალო, მიიდი დაურეკე შენ კიდე ეთოსა რა. ეთოსა. ერთ იმას შეხედე იმას ჩემს იზესა გეთთა ერთად როგორ ჭკუმპალაობს ეს შობელი ძაღლი. ესენი ვერ არიან. მოგელას უყურე, მოგელას რა დღეშია, როგორ სერიოზულად უდგება საქმეს და ბიჭო, ყველა ალაზანი კი არ არის ეგა ბიჭო, ცოტა იგრე მაიკე. ბიჭო რა გინდა აი რა. შარში კი ვარ. სანერვიულო ვარ, მაგრამ რა გინდა, კაი პონტში ვარ მაინც რა. დაიცა ბიჭო, რა კაი პონტი, ვენახი გოდერძა სიმეთე მაქვს მიტოვებული, დღემ გლიჯოს ნერვები რამისა. არა ბიჭო, მე იმის თქმა მინდა. კაი პონტში ვარ თუ რა, სანერვიულო კი გვაქვს, იმ ელექსირიო, ის ისაო, ვენერას შორის ძიებაო, შენი ვენახებიო, ყოლას ისა აჯაფსანდალიო, მაგრამ რა გინდა ასწორეს, მაგრა ვართ რა, რა. რა არის რა გითხრა, მაგი დედაცვათი რა. ვერ კი დამიდია გული და წესიერათა ბიჭო, წესიერათა. რა არის? ხო ხედავ მოგაგენი. მე იმას არ გეკითხები როგორ მომაგენი, არა როგორ გაბედე და მომაგენი. თორე GPS-ი მეცა მაქვს. იცი შენ რაც მინდა. ახალგაზრდობის ელექსირი. დამიბრუნე ის რაც მე მეკუთვნის. საიდან უნდა დაგიბრუნო? არ მაინტერესებს. ჯერ 80 წლისაც ხო არა ხარ? დრო გაქვს, მანამდე რამე გამოჩნდება. მე ეხლავე მინდა წყნარად რომ ვიყო. ვენერ, რე შენთვისა რა მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდა გახდები ჩემი მსხვერპლი თუ მოხუცი? მე მოხუცი არა ვარ. თუ ჭკვიანად არ იქნები, ვერც მოხუცდები. მე მუქრები? არა, გაფრთხილებ. ვის უბედავ? ვისა და შენა. ჰო და იცოდე. მეორედ არ დაგინახო აქ ჩამოსული, თორე ამდენ ლაპარაკს კი არ დაგიწყებ. ო, კარგად იყავი. აი მე ქალო, ანა რას აჭამენ, ანა რას ასვამენ, ანა ვინ ურეცხავს? საჭმელ სასმელს ეგენი ხო იცი რომ არ გაიჭირვებენ. და სარეცხზე კიდე მიხედავენ რა ვიცი თავს. არა ქალო, კოლა ჩემი აჯაფსანდალის გარეშე დიდხანს ვერ გაძლევს. ო, ჩემი ყიყლიყვების გარეშეც გაუჭირდება მაგას. მაგრამ არაუშავი ნახავენ ვინმეს და დამრეცხავიც იქნება. მერე ქალო, ვინ იქნება ეგ ვინმე? არა გვაქვს სანერვიულო? რო დაადგან თვალი ან მიხომა ან კოლამ. იმე. რეებს ამბობ, გოგო. ნუ იტყვი ხოლმე რაღაცა სისულელეებს. მე მიხოს ერთგულებისა მჯერა, რა ვიცი და ისე რო უყურებ კოლას არ არის ეგ ასე ქალების წუწკი მაინცა და მაინც. ქალო, გამოჩნდება ვიღაცა ოხერი. აწუწკდებიან ეგ კაცები და უი, მაგათი სისილა გაწყდა რა. მე ლაპარაკობ ერთი შენაც მოგცლია. იგე გამოჩნდა ერთი მიტოვებული კიდე. ჰო მზია. რაო აბა? ხომ მშვიდობაა? მე რა ვიცი ქალო, აბა ახალიც არაფერია ეგე. გამოვყრუდი აი შავმოში მარტო ჯდომითა. მიდი რა, გადმოდი შენ და ნანულა. პიცა მაინც გამოვაცხოთ. რაღაცა ცოტა დავლიოთ და გულს დარდი გადავაყოლოთ კაცო. რამე პიცება, გო იგე აქ ვსხედვართ მე და ნანულა ნერვებზე. ხო და ქალო, მოდი და ერთად დავჯდეთ. მიდი, გადმოდით რა, რას მახვეწნინებთ? რა ვქნათ გოგო, გადავიდეთ? იმე, გადავიდეთ, მა აქ რას ვაკეთებთ? სადა რო ორი ქალი იწუწუნებს, სადა კიდე სამი. მოვდივართ მზია, მოვდივართ. ჰა? რა ხდება დედა? ხომ მშვიდობა? მე სულ მშვიდობა მქონდა მაგ და მექნება კიდეცა. აი იკითხონ ზოგიერთებმა. აი დამაცადე მე შენა. მაინც აი ეთერ ჩვენ გვემუქრები? ნეტა თქვენთვისა ვისას სხელა ერთი ვიცოდე. ხო. დედა, გითხარი კაცო, ხომ მშვიდობაა? კარგი, ახლა ნერვებს ნუ იშლით, არა მაგ მე თქვენი თავი. ხო, საზროვნო მაქვს და ნერვები არ მამიშალოთ ეხლა. აი ხო, მივდივართ, რა დექი შენ კიდე ქალო, უიმე? ხო, და სადაც მიდიოდით, წადით იქა. შამოში მივდივართ და პიცა წამოგიღო? პიცა არა, ჯანდაბა კიდევა. ხო, წადით. ნერვებს ნუ მიშლით, წამოდი, ხო გითხრა ქალმა საზროვნო მაქვო, უიმე? აი დამაცადე მე შენა. აა. გოგიტა! ვისი ტელეფონით მირეკავ ბიჭო? გოგიტ, ტიტველი რათა ხარ გაწამებენ? რა მაწამებენ გოგო? აუზზე ვარ, ხო? სად აუზზე ხარ? შენა მანდ იმალები თუ გასართობათა ხარ? თუ რამე დამალვის ახალი ფორმაა ეგა? რა გინდა გოგო, ჰა აუზია და არ ჩავიდე, ტყუილა ხო არ მოვაცენ ამოდენო აუსა. იგე ნახე რა მაგარია, ხედავ? გოგიტა! ვინ გოგოები არიან მანდა? რა მე ვიღაცა გამლელისა, ჩვენებაცა უნდა გაიგონე თუნა თორე დამხოთავე, ო. როგორ ხარ ჩემო ქედანო მითხარი აბა? ორი სიტყვითა რა მალე უნდა გაგითიშო, კაცო არ გაიგონე. მე რო ქედანს მეძახი, შენ მანდა ძალიან ხო არ ერთობი მტრედებში, ჰა? კარგი გოგო, რას ამბობ, აი დამსვენებლები არიან ეტყობა, ო. წესს და ჩვენც დამსვენებლები ვართ აქ. რომ მივიმალეთ და აი აქ ეგრე იციან რომ დამსვენებლები ვართ, ო. გოგიტა, რაღაცას ურევ შენა და ვერ გადამირჩები იცოდე. კარგი გოგო, რას უნდა ურევდე, ჰა, რეებს იძახი შენა. აი ეგ ჩამოსულია რა გნახო შედამპალო შენა. რა თამლანძღამ გოგო, რა გინდა, ჰა, ნახე როგორი გაწუწული ფეხურასავით ვიყურები. საყვარლათა, ო. რათა გლანძღავ კი არა გოგიტა, ჩემი სახელი არ ახსენო. ჩვენი შეხვედრა იყო შეცდომა. მშვიდობით. აი ეგრე. ეგონოს რომ მართლა ვეჩხუბე. იქნება ჭკუაზე მოვიდეს და ჩამოვიდეს. რა ვიცი ახლა მართლა რამე შარში არ გაეხვიოს ჩემი გულისთვის, მაგრამ იმ გოგოებმა რო რა ვიცი კაცო, გაეპრანჭონ და ამან პირი დააღოს. მე რა დამპალი ხარ გოგით? ოიმე, გამისკდა გული. მე ესიზმრება თუ აქა ხარ კაცო? რა მნიშვნელობა აქვს შენთვის? ვაიმე როცა არ გელოდები, მაშინ გამამეცხადები, ჩამემეფხატები ხოლმე აქა. რა იყო? რათ მოხვედი კაცო? ჰა? გოგო, რა იარაღი დადიხარ შენ? გაგიჟდი ამხელა ქალი? თავდაცვის მიზნითა. თორემ მე ეგეთებსა რამდენი ხანია შევეშვი. პალერმოში ეგ ბოლო იყო 72-ში. გამაგიჟებ შენ. ეთერ. გუშინ ის ბოთლის გასროლა რო გაუმივიდა. მამეწონა ძალიან და მთელ ღამე ვვარჯიშობდი. რაში კაცო? რაში და ნარდის თამაშში. კამათეს უკვე ჩემით ვაგორებ და კოჭების გადაწყობაში ხომ ამეხმარები? იმე, ნარდის თამაში მოგენატრა შეუბედურო შენაა. ხო, მაგრად. ვითამაშოთ? კარგი. ოღონდ მაზიანზე. ხო იცი რომ მე იგრე არა ვთამაშობ. აი ეხლა შენა მე თუ მოგიგებ, გამაეცხადებ იმას ვენერა სპენსერაშვილსა და შეაშინებ, რომ ვერ გაბედოს ვერაფერი. გაიგე შენა? შენ თუ მაიგებ რა გინდა აბა მითხარი ერთი? რა მინდა და თავი დამანებე. ჩემ გამოშაღებას შეეშვი. კარგი, აბა ჩამიტყი ხელი მიდი. აბა დაალაგე, მიდი. მიდი აბა. ვნახოთ ერთი, ვნახოთ. ერთი გოგიტა გახედე როგორ აი მოგელა ზვიგენი. კოლა! ბიჭო როგორ იყურები ეს ზღვის ლომივით ი დე შოტი არ ჩაგდე ჯო! აი გეყოთა ბიჭო კაი უკვე ხარ ეგეთებს არ დავიწყებ. დავიწყე ეხლა რა ქნდა დავიწყე ერთი რავი. ბიჭო ულაშები კი მოიპარსე და ვერ გიცნობენ მაგრამ ოე და ბიჭოებს მოეშვი. აი შეიძლება ის გოგო ეხლა ის რომელიღაცა ვენერას გამოგზავნილი შპიონი იყოს გაიგე? იქნა მიუშვა კოლა დავახჯო ბიჭო. შენ არ დაო და ეგრე არ არის ხო? შეიძლება მართლა ეგრე იყოს. რა ბიჭო გული მაქვს გასეული. ენი ფხავში დავდივარ, ულვაშები მიაღარ ამას. იქნება გაშლამა მოახარჩინო თორე მე მგონი იდენტობას დავკარგავ მაგილი დავატირ. შლამა არა პუღალა. აგე საიდან მოგიტანო ბიჭო? უყურე თედო მოდი აქა. გამარჯობა გენაცვალე თედო ეთერ აი ბიჭი გენაცვალე გამარჯობა. მოდი ვერა. ჯო ერთი უკვე არ ეცხვინათ რატო ეგრე ტყუმპალაობენ გოჭები ბიჭო როგორ ახთა? რა როგორ ახ ბიჭო მაიხედე შენა. ხო. შენა ეთერაი კი უკაკლავ ყველაფერსა მაგრამ აბა კარგად დაფიქრე. რამე რო იყოი რამე. ხაშლამა რო ვიშორო სახაშლამე ჩადგა. ჩადგმული მაქვს უკვე. მე ხო ვიცოდი შენ ეგრე არ მაისვენებ. სულ მკერდი წვერი და ნეკნი. მარა? აჰა. ნახე, თბილისი მთავარი ისეთია ყველაფერი აქ ძმო. ნუ და ვენაცვალე ამათა ძმაო, ეხლა ჩავალ, ჩემი სახლის 20 არი მაქვს ჩამოტანილი, მანქანაში მიდევ, ამოვიტან და დაბალ გაზზე დავიწყოთ. ჰა? მაგაზე კარგი რა არის ბიჭო. ბიჭო გოგიტა! ესე იგი პინგვინი ეს. აბა ჰე, აბა. აი, ეგრე. აბა. შაშისკან როგორ იღებ ქალო, ჩარიაქეთი. არა, სეიაქი იყო კაცო, სეიაქი. მასტყვანის. შენ არ მენახე ცოცხალი, თუ ეს სეიაქი არა ყოფილიყო. ეგ აპერისტობა ვერ მოიშანე შენ. მამიდომა ბიჭმა ნარდის თამაში. როდის იყო შენა ნარდში მიგებდი, ჰა? ბულკივით იყავი მკვდარიცა და ცოცხალიც ეგრე ხარ. სულ მე გიგებდი ნარდშიცა, დომინოშიცა და ჯოკერშიცა, ხო? ბებო, რას აკეთებ? გენაცვალოს ბებო შენა. პაპა შენს აი ნათს ვეთამაშებოდი. მოდი აბა, დაწყებული ისა ხელი, მიდი და შენ გააგრძელე, მიდი. კიდე გაგიჟება მინდა, ეხა ეგრედაც ნერვები მაქვს მოშლილი. რათა შვილო, რა მოხდა? გოგიტამ დამირეკა. რაო? მეგტულუ ეგა როგორ გაბედა, ჰა? ხო, თანა ტიტველი იყო. უკან ვიღაცა კუპალნიკიანი გოგოები ჩანდნენ, არ ვიცი მე. მითხარი, სად არის უნდა მიუვარ დედას, შენ არ იცი ეგ რა დღეში უნდა ჩავაკლო. რას ამბობ შვილო? მოვკლავ მაგ უბედურსა მაგასა. გოგოები იყვნენო? ხო, მაშ თვითონ ტიტველა იყო. აგულავდა ბიჭი. მითხარი მეთქი სად არიან, უნდა მიუვარდე, იცი რა დღეში უნდა ჩავაგდო. ვაიმე, ვაიმე. სად უნდა მიუვარდე შვილო, არაფერი არ აგულავდა. მაგრამ აი დარეკვა როგორ გაბედა მაგანა, ჰა? მე ხო გავაფრთხილე ეგა. და შენ გააფრთხილე, რათა? კარგი, არაფერი. მოდი ეხლა ნარდი მეთამაშე. პაპა შენის დაწყებული ხელი დავამთავროთ. კარგი რა, რა მენარდება რა. კარგი ხო, მაშინა მიდი შვილო. ჩაი გააკეთე და ჩაი დავლიოთ, მიდი. ეხოცია. ეხლა იმხელა შტოფსა შემოგვატაინებენ აქა, ჰა? რა წიწავი ბიჭო, ამოდენა თბილისი თაუერში შენ შემოგიშვეს და ვერ გავიგე შტოფი რაღა არის ეს სამარცხვინოები ხარ. რა თავარ სამარცხვინო, აბა რა აუზი იყო და ჩავედი შიგნითა, ხო? სამარცხვინო ხარ, შენცა მოგელაცა და კიდე ისა კოლაცა რო ჭყუმპალაუდით ამხელა ხალხი იქა და ვერ ამოგიყვანეთ იქიდანა. მაგრამ ეგ რა მიხოძიაო, ჰა? მეთქი გულს გადავაყოლებ, მეთქი მიხოძიაო და თანა კიდე ვიღაცა გამვლელმა ტელეფონი მათხოვა და აი ეთ უნდა დაურეკე, ხო? რასო ბიჭო? ეგ რა მაგაკეთები და მეწაკლო შენა, უნდა დააჭერინო ჩვენ თავი. შენ რო წახვედი და სოფელში რო იმალებოდი? მე რო წავალ, იგრე წავალ და წამოველო კაცმა ვერ გაიგო. მე ესა. გამაუძიებლად მაინც არ იყო ნამუშევარი. კარგია. კარგია რომ მაგასა. გადი მიდი მაკე მაჩვენით რო ვიყურები. გადი მიდი შაბაი და 20 დაგელოდო იქა. მიდი ჰა! მივდივარ ხო. რამ გააყურა რას აკავს შენ შობეძახნი ესე გოგოს რა უთხარი თავში ტვინი არა. კაცი კაცი. მივდივარ ხო მივდივარ. რა მინდონია? ეს არის. ეს არის.